Sensasyonel aramacın aramama çalışlı adam yenis evolüsyist teoriye şesvalos tavis kaladmanı sildan psopliyok uğradığı bir sençi aramoşta aramacın amet sinirebs ayet zülübs gada xedon musazır ebs adre oli homos ramdeni mesakhi obis arsebo bir şesakhib. Ამ აღმოჩენის შესახებ მსოფლიო მედია 8 წლის შემდეგ ალაპარაკდა. მას შემდეგ რაც უძველესი ჰომინიდის თავის ქალა მეცნიერულად შეისწავლეს და საჯაროდ გამოფინეს. ახალ მეცნიერულ აღმოჩენას მეხუთე თავის ქალად მანისიდან მსოფლიოში ყველაზე მაღალ რეიტინგული სამეცნიერო გამოცემების გარდა New York Times-ის, Guardian-ის, Washington Post-ის, BBC-სა და CNN-ის მთავარი ამბები დაეთმო. დმანისელი ჰომინიდების აღმოჩენამ შესაძლოა ადამიანის ევოლუციის შესახებ არსებული თეორია შეცვალოს. დმანისის მეხუთე თავის ქალა არის რევოლუცია. აღნიშნული ნიმუში საშუალებას გვაძლევს დავაფიქსიროთ და მივყვეთ ჰომუსების განვითარების ევოლუციურ ხაზს. ეს აღმოჩენა გვაძლევს იმის ფიქრის საშუალებას, რომ დმანისში 1.800.000 წლის წინათ უკვე არსებობდა ჰომო ერექტუსის ისეთი სახეობა, რომელსაც მეცნიერება დღემდე არ იცნობდა. ეს არის სრულყოფილი თავის ქალა მსოფლიოში. კვლევარები ვარაუდობენ, რომ შესაძლოა საქართველოსა და აფრიკაში აღმოჩენილი უძველესი ნამარხები ადამიანის ევოლუციის ერთ ხაზს წარმოადგენდეს, რამაც შესაძლოა ჰომინიდები საქართველოში დასახლების შესახებ არსებული თარიღი გაზარდოს. ეს არის აღმოჩენა, რომელშიც არის ყველაზე სრულყოფილი ნამარხი, რომელიც ოდესმე აღმოჩენილა ამ ეპოქის. ეს თავის ქალა არის ისევე როგორც აქამდე აღმოჩენილი 4 თავის ქალა 1.800.000 წლის. ახლა ჩვენ გვაქვს ალბათ ყველაზე სრულყოფილი კოლექცია მსოფლიოში, ადრეული ჰომოსი, 5 თავის ქალა, აგრეთვე არის ქვის იარაღები, ცხოველთა ძვლები ასე შემდეგ, რომელიც გვაძლევს საშუალებას შევისწავლოთ ერთი უმნიშვნელოვანესი ეპიზოდი ჰომინიდების ევოლუციაში. ეროვნული მუზეუმის დარბაზში დღეს გამოფენილი თავის ქალებიდან 45 წლამდე ჰომინიდის თავის ქალა დაუზიანებლადაა შენახული. ორის დასრულის, მოხუცისა და მოზარდის თავის ქალების შემდეგ ეს მეხუთე აღმოჩენა ადმანიში. სწორედ ამიტომ დღეს თბილისში შეკრებილი მეცნიერები ერთხმა დაცხადებდნენ, რომ მსოფლიოში ჰომინიდების ევოლუციის საუკეთესო კოლექცია სწორედ ქართველი მეცნიერების მიერაა აღმოჩენილი და საქართველოს ეკუთვნის. ზოგიერთ შემთხვევაში თავის ქალა ჰორმოში ვარდება და ამიტომ უფრო დაზიანდება და წყლის ნაკადების მეტი შხაფი ხდება და ამიტომ დაზიანდება. აკა ეს ყველაზე კარგადაა შენახული და ჩვენთვის ყველაზე ძირფასი ეგ არის. დღეს ეროვნულ მუზეუმში ჰომო ერექტუსების თავის ქალების გარდა მათი თანადროული საბრძოლო ქვები და ცხოველების გაქვავებული ნეშტებიც გამოფინეს.